შენთვის დავიბადე ჩემო საქართველო. შენთვის მოვიმხენი გონებით, წმინდად, გამოგეცლები უკვდავებისთვის დაუკვდავებით, გაოცებ ყველგან. საქართველო, რა ლამაზი ხარ და რაოდენ ბრწყინვალე, ნათელი, დიადი და მგრძნობიარე, საუკუნოვანი ღირსებები კვალად, ნაშთად დაკოლია დიდებულ თანამედროვეობაში, ამაღლებული სულით გადმოზიდული, გაცოცხლებული წარსული, აწმოთმონული სხივად დაგიდვია ნიადაგს სულის კვეთებად. არ დასავიწყი ცრემლი, რომელიც ბედნიერების ნაკადად ზღვად გაგიხდია მისივე სიგრძითა და სიგანით. რაოდენ სუფთაა გული შენი, რომელიც ღვთივშობლის ძალით არის ჩქეფარე, მის და წილხვევთად მფეთქავი სიტყვების კონა ითვლის შენს გაცოცხლებას მტრის ქარცეცხლში. პირველი საუკუნიდან, რომელიც მომავლის ძალაში იყო ნაბრძოლი, უკვე ღირსების ფარხმალში გადიდბულდა. შენი ძალა, რწმენა, ერთსულოვნება 21 საუკუნის ხერხემალია და ვერც ძალუც მტრის რომელიმე ხელს მტვევა მისი, იმიტომ რომ მათი ძალა ჩვენსას ვერ აღემატება. შენი ბრწყინვალე სახელი საუკუნოვანი ბრწყინვალებით ითვლის ხელშეუხებლად, ღირსების შეულახავად, ამიტომაც ისწრაფვის შენსკენ საუკუნის მადლიანი კალმები სხვის და გასაოცრად და კვლავ გასაცოცხლებლად. რა უნდა დაწიოს ადამიანმა, თუ არა შენი სილამაზე და სიამაყე, რაც გადმონაშთია ასავალ-დასავალში. ზეცაში ჩურჩულებენ ანგელოზები ლოცვის ჰანგებით, ხმის ღაღადით შენს გადარჩენას და რწმენით ერთსულოვნების შენარჩუნებას. ზეციური საქართველო მიწას ებღაუჭება მისივე წმინდა ძალებით, რომ არ დაქუცმაცდეს დიდგულოვანი ლამაზი ქვეყანა, მიწის ძალა. ზეციურ ძალაში წმინდა ფაზაში გადის იქ მთელი საქართველოა, თავისი ძეგლებითა და სიმბოლური დროშებით. არ დაინგრევიან, აქ თუ დაინგრევიან, იქ შენდებიან, მდიდრდებიან, სადაც ღვთისმშობლის სამოთხეა საქართველოს ზიარად, ზეციური მამის დასტურით. რაოდენ დიდი ძალაა, რაოდენ სუფთაა და ვის ძალუც ამ ჭეშმარიტების დანგრევა. ნებისმიერი ერისაგან ხელშეუხებელია და მტკიცე, სრულად ვერ აყოფს მას ვერანაირი ქვეყნის მოპასუხე. საქართველოს მილიონიანი ფეთქავი გულები იცავს ერთსულოვნებით. საქართველო წმინდაა მისივე წმინდა ძალებით. საქართველოში უწმინდესი და უნეტარესია უფლის ნაკურთხევით ეს დიდი ძალა და გიხაროდენ ამ ქვეყნის ლამაზო შვილებო, ჩვენ მისი კეთილი მორჩილნი ვართ. საქართველო უკვდავია და არ ყოფილა მოკვდავთა შორის. ყოველი სიტყვა მისი ნათელია და მთელი საუკუნოვანი სამყარო. ყოველი მისი საქმე ქმედითია, სხვისგვარ უმოქმედობის გარეშე ხელუხლებლად. ყოველი სიტყვა და საქმე სუფთაა ნაბრძანები ზეცის წიაღიდან და ასევე უნდა აღსრულდეს უფლის სახელით. ვგონებ აღსრულდება საქართველოს ბრწყინვალება შფოთის გარეშე.